ამ ვიდეოში იქნება საუბარი ინდოეთის რესპუბლიკაზე. ინდოეთი ოფიციალურად ინდოეთის რესპუბლიკა სახელმწიფოა სამხრეთ აზიაში. ინდოეთი პო სახელობის რიცხოვნობით არის მეორე ქვეყანა მსოფლიოში. ფართობის სიდიდის მხრივ კი მეშვიდე. ქვეყნის დედაქალაქია ნიუ-დელი. ორ საუკუნეზე მეტი ინდოეთი კოლონია იყო ბრიტანეთის იმპერიის გვირგვინში ჩაცმული თვალმარკალეტი. დამოუკიდებლობის მოპოვების შემდეგ ქვეყანამ გადალახა ეკონომიკური იზოლაცია და ჩამორჩენილობა და ერთ-ერთი წამყვან სახელმწიფო დიქტატ. ამის დაპადასტურებელია ის ფაქტიც, რომ ინდოეთი ფლობს ვირტუალურ იარაღს, თუმცა სამწუხაროდ მაინც ინდოეთის მოსახლეობის 9%-ზე მეტი სიგარების ზღვარს მიღმა არსებობს და სერიოზული პრობლემები არსებობს ასევე კასტურ წყობილებასთან დაკავშირებითაც. მრავალეროვნულ და მრავალრელიგიურ ინდოეთს გააჩნია მრავალი სოციალური, რელიგიური და ეროვნული პრობლემა ქვეყნის სხვადასხვა კუთხეში, თუმცა მან შეძლო შეენარჩუნებინა თვალსაჩინო ლიბერალური დემოკრატიული სახელმწიფო სტატუსი მცირე პერიოდის გამოკლებით, როდესაც ქვეყნის პრეზიდენტმა პრემიერ-მინისტრმა ინდირა განდიმ შემოიღო საგანგებო მდგომარეობა შეზღუდული სამოქალაქო უფლებებით. თუმცა აღსანიშნავია ისიც, რომ ლიბერალური დემოკრატია პრინციპში კონსერვატიულად განწყობილი ინდუისტების უდიდესი ნაწილისათვის არის უცხო. რამდენადაც ისინი მისდევენ ტრადიციონალიზმის კონცეფციას, რომელიც წინააღმდეგობაში მოდის პროგრესივიზმის და დემოკრატიის იდეებთან. თუმცა მაჰათმა განდიმ შეეცადა დემოკრატიის და თეოკრატიის სინთეზირება და შეიმუშავა ახალი თეორია, სახელწოდებით თეოდემოკრატია. ინდოეთის ნაციონალური უსაფრთხოებისთვის ერთ-ერთი ძირითადი წაშიშროება არის ტერორიზმი, განსაკუთრებით ჩრდილო-აღმოსავლეთში, ჯამუს და ქაშმირის რეგიონში. ხოლო მე 21 საუკუნის დასაწყისში ის დიდ ქალაქებში, როგორიცაა დელი და მუმბაი. ამის ნათელი მაგალითია ტერორისტული აქტი ნიუ-დელიში, რომელიც განხორციელდა 2001 წელს, ასევე ქვეყნის ერთ-ერთ ყველაზე დიდ ქალაქ მუმბაიში 2008 წელს. შემოდგომაზე განხორციელებული ტერორისტული აქტი, რომელსაც 100,000 კაცის სიცოცხლე შეეწირა სამწუხაროდ. მეოცე საუკუნის მეორე ნახევარში ინდოეთს ჰქონდა საზღვრებთან დაკავშირებული პრობლემები მეზობელ სახელმწიფოებთან. დავა ჩინეთთან ჯერ კიდევ არ არის მოგვარებული, რომელიც 1972 წლის ჩინეთ-ინდოეთის ხალმოკლე საცაზღვრო ომში გადაიზარდა. ახლაც 2018 წელსაც გარკვეული კონფლიქტი იყო. ინდოეთმა პაკისტანთან გადაიხადა სამი ომი 1947, 75 და 71 წლებში. უკანასკნელი კონფლიქტი ინდოეთსა და პაკისტანს შორის მიმდინარეობდა 1999 წელს ქაშმირის შტატში. 1974 წელს ინდოეთმა ჩაატარა მიწისქვეშა ბირთვული იარაღის გამოცდა, ამგვარად ის გახდა ბირთვული იარაღის ბირთვული კლუბის ახალი წევრი. ხოლო 1998 წელს ინდოეთმა გამოცხადა ხუთი ახალი მიწისქვეშა ბირთვული იარაღი. 1998 წელს ინდოეთში დაწყებულმა რეფორმებმა ქვეყნის ეკონომიკური სისტემა გახადა მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე უფრო სწრაფად განვითარებადი. 1991 წელს ქვეყნის სათავეში მოვიდა რეფორმების გამგრძელებელი ატალ ბიჰარი ვაჯპაის ხელისუფლება. 2004 წელს საპარლამენტო არჩევნებში გაიმარჯვა პარტია ინდოეთის ნაციონალურმა კონგრესმა სონია განდის მეთაურობით. 2004 წელს კი 22 მაისს პრემიერ-მინისტრის პოსტი დაიკავა მანმოჰან სინგჰმა. 2012 წელს ივლისში ინდოეთში მოხდა ელექტროენერგიის მასობრივი გამართვა, რის შედეგადაც უშუქოდ დარჩა 600 მილიონი ადამიანი, ესეც აღსანიშნავია. დღესდღეობით ინდოეთის პრეზიდენტი არის ნარენდრა მოდი, რომელიც ესე როგორც ინდოეთის პრაქტიკულად ყველა პრეზიდენტი ავლენს ღრმა მოწიწებას და პატივისცემას არა მხოლოდ ინდოეთის, არამედ ზოგადად ინდოეთში არსებული რელიგიების, ინდური კულტურის მიმართ და პრაქტიკულად მონუმენტად ესწრება სხვადასხვა ზეიმებს, ფესტივალებს და ასე შემდეგ დღესასწაულებს. სულ ამისი თქმა, სულ და ამ ვიდეოში გისურვებთ ყველას წარმატებებს და მომავალ შეხვედრამდე.